კვირას 5 მარტს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წმინდა სინოდის წევრ მღვდელმთავრებთან და ტაძრის სამღვდელოებასთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა ქადაგებით მიმართა მრევლს და ყურადღება დღევანდელ დღესასწაულზე მართლმადიდებლობის ზეიმზე გაამახვილა. შემდეგ კი დალოცა სრულიად საქართველო და უფალს შესთხოვა მწუხარება სიხარულით შეცვალოს. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთ არს და იყოს. დღეს არის დიდი დღესასწაული ზეიმი მართლმადიდებლობისა. უპირველეს ყოვლისა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მართლმადიდებლობა არის უდიდესი საუნჯე, რომელიც გვაჩუქა ჩვენ ღმერთმა, უდიდესი მადლი, რომელიც მოხცა ჩვენ ღმერთმა. ეს არის განუყოფელი ეკლესიის სარწმუნოება და ტრადიცია. 100 წლის მანძილზე გრძელდებოდა ბრძოლა ხატების წინააღმდეგ. 100 წლის შემდეგ მეშვიდე მსოფლიო კრებამ განაწესა, რომ ხატის საყვანის ცემა ეს არ არის კერძაყვანის ცევლობა, არამედ ეს არის მადლი ღვთისა, რომელსაც მოუვლენს ღმერთი ადამიანსა. ჩვენ ქართველები ბედნიერი ვართ, რომ პირველმა ჩვენ მივიღეთ, ჩვენ ჩაგვაბარა, ჩვენ გვაჩუქა, დაგვაჯილდოვა ხატებით უფალმა. თქვენ გახსოვთ, როცა პავლაწმინდა ღვთისმშობელ დედას ერგო წილად საქართველო, მას გამოეცხა და მაცხოვარი და უთხრა, რომ ხატი გაუგზავნე შენიო საქართველოს და ეს ხატი იქნება მფარველი საქართველოსიო, რადგან მოახლოებულ არს შენი გარდაცვალება. და ღვთისმშობელმა დედამ მიიდო, დაიდო სახეზე ფიცარი და გამოისახა სახე ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისა. კიდევ სხვა ხატებიც აწყურის ღვთისმშობელი, რომელიც გამოისახა მაცხოვართან ერთად. ეს იმას ნიშნავს, რომ ხატი არის კარიბჭე სასუფეველისა. ხატის საშუალებით ჩვენ ვხედავთ სასუფეველს. ჩვენ ვმადლობთ უფალს, რომ უფალმა გვაჩუქა ჩვენ მრავალი ხატი და ამ ხატებთან ბრძოლაში მიიღო მონაწილეობა
იველის ყოლა წმინდა ღვთისმშობელმა, რომელიც იმყოფება ათონის მთაზე. ჯარისკაცები მივიდნენ სახლში ხრივ ხალთან, სადაც იმყოფებოდა ეს ხატი და ერთმა ჯარისკაცმა ლახვარი დაარტყა სახეზე და მას გადმოუვიდა სისხლი. ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა ინება და წაიღეს ეს ხატი და შეუშვეს ზღვაში და შემდეგ ის აღმოჩნდა ივერიის მონასტრის, ქართველების მონასტრის მახლობლად და დღემდე იქ იმყოფება და ჩვენ დასრულებული ვართ, რომ დადგება ის ბედნიერი დღე, როცა ხატი ჩამოვზანდება საქართველოში. დღეს არის მართლმადიდებლობის ზეიმი, მაგრამ ამასთან ერთად წუხარებაც არ გვაკლია ჩვენ. წმინდა მეფემ დავით წინასწარმეტყველმა ასე თქვა და მოეწყინა ჩემთანა სულსა ჩემსა. აი, წარმოიდგინეთ, დავით მეფე ამბობს მოეწყინა ჩემთანა სულსა ჩემსა. და ეს თქვა მან იმიტომ, რომ მრავალი განსაცდელი შეხვდა მას. ერთ-ერთი უმძიმესი განსაცდელი იყო ის, რომ მას უღალატა საკუთარმა შვილმა. მაგრამ წუხარება სიხარულად გარდაიქცევა. წუხარება შეიცვლება სიხარულით. და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ ინებოს და წუხარება ჩვენი სიხარულით შესწველოს. ეხლა ჩვენ მადლობას წირავთ უფალს ამ დიდი წყალობისათვის. საყურადღებოა კიდევ ეს დღესასწაული იმით, რომ მსოფლიო საპატრიარქომ ამ დღეს სცნო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია და გადმოხსა ჩვენ ავტოკეფალიის სიგელი და პატრიარქის სიგელი. დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისათვის. ეხლა თქვათ, სამჯერ თქვათ, მოწყალებისა კარი განვიღე. მოწყალებისა კარი განვიღე, კურთხეულმა ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენგესავთ, არა დავესწრეთ, არამედ განვენდეთ წინამდგომთა მტერთაგან, რამეთ შეხარ ცხოვრება და თესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. მოწყალებისა კარი განვიღე, კურთხეულმა ღვთისმშობელო, რათა რომელნი ესე შენგესავთ, არა დავესწრეთ, არამედ განვენდეთ წინამდგომთა მტერთაგან, რამე თუ შეხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. მოწყალებისა კარი განვიღე,
უჩეულო ღვთის მშობელო, რათა რომელ მიესე შენი ესა, არა დავეცხებ, არამედ განვერნებ წინააღმდგომთა მტერთაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. ღმერთმა წუხარება სიხარულით შესწვალოს. ამინ. ამინ. დალოცვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზე ციერმა, ჩვენთან არს ღმერთ.